რთული გასაგები არ არის. ფრინველებში შაშვი მიყვარს. შაშვი მებულბულება. ბულბულ შაშვი მირჩევნია. კაცია და გუნება. მოდი ქართველებო გაგიმარჯვოთ. ქართული ენის მატარებელო ხალხო გაგიმარჯვოთ. შეიძლება ქართველი სულაც არ იყოთ, მაგრამ ქართული გესმოდეთ. ტკბილი ენა გვაქვს და ძალიან გულდასაწყვეტია, რომ და მწარე ენა. რაღაც ჰა? მწარე ენა ვიზა. მწარე ენა? მწარე ენა მწარე ხალხს აქვს. ქართველთაც ერთი მწარე რა ვინც თქვა შეიძლება იმის დედა ვატირებ და იმიტომ ვიძახი, რომ შაშვი მებულბულება მეთქი, გაიგე შენა? ქართულ ენას გაუმარჯოს. ამინ. ღმერთმა ისე ქნას, რომ არ დაკარგულიყოს ერთი მუჭა ხარხი ვართ, ბატონო დავით, ძალიან ცოტანი ვართ, გაიგე და თუ ჩვენ არ გაუფრთხილდით, კონგუელი და რუმინელი ამას არ გაუფრთხილდება, გაიგე შენა? ამინ. გაუმარჯოს ქართულ ენას. ამინ. აუ, მაღლა როგორ ჩინური არის მართლა ჩინებული ღვინო რა. ჩინური ახლა ხალხმა. ეხლა ამის გაკეთება არ არის რთული. უბრალოდ იცოდეთ რა. ამას თუ უმად შეჭამთ, კარდინალურად განსხვავებული სხვა გემო ექნება. აი ესე დაბრაწეთ. ჩვენ კარდინალურზე დიდი ფილოსოფია. მიირთვით. წას თავის ადგილი აქვს, ამას თავისი. მაიტა შენ ამას დაგიცხავ. ბატონო დავით. ეს ერთი კითხვა მაქვს. წვენზე დალოცვა შეიძლება? არა. არა, თუ გულით გინდა დალოცო, შვილო. გინდა ზღვაში ჩადი და ზღვის წყალი დალე ის დალოცე. უბრალოდ ჩვენი ტრადიცია არ არის თორე. საერთოდ სასმლის გარშემო შეიძლება დალოცვა, განა არ მიიღო. ამითი გამოგევს.